გაინტერესებს, ო. ბიჭო, რა ხო ხვდები რა? ცხრილი და რამე ხო ხვდები ბაზარი. თუ გაგვისწრება მე მაინც დავრჩები, იმიტომ მე სწავლა მინდა. ეს მაგარი როჟა მყავს. მაგარი ბაზარო აკრძალია. გაუმარჯოს! გამარჯობა. გამარჯობა პატივცემულო მასწავლებელო. ესე გასწავლეთ, ესე უნდა მომესალმოთ? ესე მომესალმეთ, რა იყოთ, ვერ გავიგე. გაუმარჯოს! ზდაროვა! აია. ზდაროვა მას. ზდაროვა ძმები. დაჯა. მაგრად დაჯდა ძა. მაგარი როჟა. სიას ვკითხულობ. შუხურა. ვარ. ატასა. ვარ ძმა. ხეჩო. ვარ პატივცემულო მასწავლებელო. ვა, საღოლში. ნევროზა. ვარ ჩემი. აბა სადა ხარ? აქა ვარ, ო. სადა ხარ? აქა ვარ. მერე ადექი რა ჩაცუცკული მელა და ვიბას რო თუ რა გინდა დაჯექი ეხლა. მე გექნება მაგის საშუალება. ნევროზა არის. ჭარელა სად არის? ჭარელა არ არის მას. ბიცოლა დაუჭრეს და აბაროძე ჩალიჩობს. ვინ დაუჭრეს? ბიცოლა დაუჭრეს და აბაროძე ჩალიჩობს. ბიცოლა დაუჭრეს, ხო? კარგი, არა, არ არის პრობლემა. არიან რომ მაღან და წლის ბოლოს მე დამჭრიან. ხო. და მზდიოს მერე იმაზე ნიშანზე, მაგას კაი ბიჭობა თუ უნდა, აქ უნდა იაროს. ბაზარი არ არის. ბაზარი არ არის. ამას უყურე ახლა. გავლილი მასალა რა იყო აბა? ვა. გავლილი მასალა ჩამაბარე, აი შენ ადექ. დაუშვათ. დაუშვათ. აი ქუჩაში დგახარ ბირჟაზე, სასტავი რაღაცა დვიჟენიობს და ძალიან ისეთი პონტია და დედა გეძახის ზევიდან ამოდი შვილო საჭმელი ჭამე. რას პასუხობ? ეხლავე დედიკო მოვრჩები ლაპარაკს და ეხლავე ამოვალ სახლში და საჭმელს შევჭამ. დაჯექი აზე არა ხარ, ასწავლე რა. გეძახის დედა. ამას კაი ბიჭობა არ უნდა, მიდი. ე შედი ქალო რა სახლში რა ე შეღავი რა ქალო თავი. დაჯე გეყოფა გასაგები. ო, ეგ ბიჭო დედიის პატივისცემა უნდა ისწავლო. ვარჯიში გავაკეთოთ ეხლა. ვარჯიში. ვარჯიშები, აბა წავიდა პერის აპარატის. 1 2 3 2 გააკეთეს. 2 1 2 2 გააკეთე, შენ არ გეხება, ვერ გავიგე? რა გავაკეთე. გააკეთე ეს. ო ეს რა ვარჯიში. როგორ? არ უნდა გააკეთო, როგორ გააკეთე? როგორ გააკეთეთ ყველა? როგორ გაია? როგორ? როგორ? წინ წამოწი ესა, როგორ? როგორ? აი გააკეთე, გაია. გაია, როგორ გამოწელე ესა? იჭერები ხო? დამიძახე. როგორ? კარგია, როგორ კარგია. რაღაცა ვერ გაიგე, გამიგე, დაგჭირდა. კაია, გავიგე. აღარ მინდა აგრესია. ყბის სიგანეზე. მე ეხლა არ გამომდის პატივცემულო სახლში ვივარჯიშებ და მერე გავაკეთებ. შენ ვაფშე კაი აი, ატესტატის მიღება მეგონი არ გინდა შენ ვაფშე. სადა ვინ მოგიყვანა აქ? საიდან ახარ მოსული? კარგი, შემდეგ. დავალება აბა ერთი რა ქონდა ადექ შენ. ხეჩო. დავალება ქონდა პატივცემულო ბლატაობა უბანში. რაქენ იბლატავე მერე? ვერ იბლატავე პატივცემულო. რატო ვერ იბლატავე? იმიტომ რომ მთელი ღამე პატრული დარბოდა ქუჩაში და შემეშ. შენ ძალიან ცუდად იქცევი რა ჩემი ძმა რა, ძალიან ცუდად იქცევი საერთოდ. სახლი შენ არა გაქვს, კარი შენ არა გაქვს, ცოლის მოყვანა შენ არ აპირებ და საერთოდ არ ვიცი რა გინდა და პასპორტი შენ არა გაქვს და საერთოდ მე მგონი ძველი სახელმძღვანელოთი ისწავლობ ძმაო. შენ იცვალე ყველაფერი 90-იანებში ჩაბარდა ეგ სახელმძღვანელო, რაღაც ახალი აიღეთო ისწავლე. ხვალ მოიყვან მამაშენს. მოხვალ მამაშენს მოიყვან აქ და დავილაპარაკოთ რა, გინდა არ გინდა აქ სწავლა, კაცო, რატო აყრევინე ფულს? პატივცემულო ვერ მოვა მამაჩემი. როგორ? რატო ვერ მოვა? პატივცემულო მამაჩემი გასწორკეს და 15 წელი ციხეში უნდა იჯდეს. აი უყურე რა. კაცი, ციხეში ზის, ეგ გონია რომ გარეთ ბიჭი მეზდებაო, გაიგე შენ? და ეს აქ ზის და რა გიწყვია საერთოდ ჩანთაში, ჩადი რა, რა გიწყვია მან აქ? კაც, რა შენგან რა უნდა გამოვიდე, საიდან გამოხვედი ესეთი შტერითო? კაცი ბიჭო, მამამისი აქ დადიოდა, მე დანის ამოღებას ვერ დაასწრებდი. ესეთი კაი მამიშვილი. რეული მიდევს პატივცემულო მასწავლებელო. კიდე მეორე რა, რას გორკარ ზავი მიდევს. სკოლაზე რო დაგნარი იქნება, რვეულს გაუშლი? რვეულით იჩხუბებ? ფერადი ფანქრებიც მაქვს. ფერადი ფანქრებით იჩხუბებ, ხო? კნოპკიანი მოხარ. კნოპკიანი ფერადი ფანქრებით ხო არა? შენ არ გინდა კაი ბიჭის ატესტატი ძმაო და რა გინდა ეხლა? და რა გაჩავეს ხეჩო? ყურო დაიჩიშა. როგორც გითხარით, სამინისტროდან არის მოსული ადამიანებს, გუშინ გეუბნებოდით, რომ ტესტირებაზე დადიან შემოწმებაა და აბა თქვენიც ეხლა არ შემარცხვინოთ. ბატონი წურო. ძალიან სასიამოვნო. გამარჯობათ ბატონო წურო. ე დაჯე. გაუმარჯოს წუროს გაუმარჯოს. ზდაროვა ძმა. რომელი კლასი? სამინისტრო. ეს არის მე-11 ბ და ძალიან კარგი კლასია, მინდა გითხრათ. მე-11 ბ, ზდაროვა. ზდაროვა. წლის ბოლო მოდის და რამდენიმე კითხვა მაქვს, პროსტა შეგეკითხებით რა. მომისმინე, ყურადღებით მომისმინე რა. კაი ბიჭმა მთის წვერზე დადო კვერცხი. მაიცა როგორ? კაი ბიჭმა მთის წვერზე დადო კვერცხი. ხო. მარჯვნივ დაგორდება ეს კვერცხი თუ მარცხნივ, ბიჭო? ე რას უნდა მარჯვნივ თო? ეს ჩაინიშნე რა, არასწორი პასუხია, ბიჭო. აბა რა არის სწორი? რა, ბიჭო, სწორი, კაი ბიჭის დადებული კვერცხი არ გორავს, ბიჭო. ო, ბაზარი არა. რა, ნუ კაცო. ხო, ბაზარი არა. რა რო ეს იმის ბიჭი არაა, ტობას ბიჭი არაა. რა ვერ დაამთავრე შენ ბიჭო. რა შო, მაშინ. არა, იქ. მომისმინე ეხლა არ შემარცხვინო ბიჭო, ე. კაროჩე დაბადების დღეა რა. ხო. და კაი ბიჭისგან გამოაცხვეს დაბადების დღის ტორტი რა. ხო. ხვდები? და რამდენ ნაჭერად დაიჭრება ეს ტორტი თუ დაბადების დღეზე 12 მეგობარია რა. იასნა 12-ად, ხო? 12 ნაჭერი. შენ რა გაგჭირს ბიჭო, რა 12 კაი ბიჭები არ იჭრებიან ბიჭო. რა 12 ნაჭრას ბიჭო, რა გჭირს? ასწავლობ მე არ ეს ნახავ მახე. ბიჭო, ბიჭო. ეს რატო ყავს ბიჭო? შემდეგზე გადადი ჯობია. შენ თვალებს მალავ ბიჭო? ჰა? აი აი. ასე ანეკდოტი მოგეწონა თუ რა გაცინებს ბიჭო? მომისმინე ეხლა. გზაზე მიდიხარ რა? აი ეგ გზა გაქვს რა? გზაზე ვართ ყველა ბიჭო, მომისმინე. ხო, სწორია გზა. და ორი გზა გაქვს რა. ხო. ერთ გზაზე კაი ბიჭობაა. ხო. მეორე გზაზე ვიჩინა. ოჰო. ხო, რომელი გზით წახვალ? კაი ბიჭობის გზით, იასნა. კაი ბიჭობის გზით წახვალ? დინამოს გაივლი? იასნა გავივლი. დინამოს გაივლი ბიჭო, არასწორი პასუხია ბიჭო, რა დინამოს კაი ბიჭობის გზა ჩერეზ ნაბერეჟნი მიდის ბიჭო. რა კლასი ყავს? ნო, შენ რა არის? რატო გამოგიშვი სკოლაში? ამოვასწორებ. როდის გამოსწორება კი არ მინდა ბიჭო, მოხრა და ცოტა დამძიმება მე. რა არის ეს ვინ არის? გაათრი, გაშტირე, ხო, გაიგო, ვინ არის რა? ხო, გაი წავედით ბიჭო, გაიგე? და იმეცადინეთ ცოტა რა, ერთმანეთში რაღაცა ებაზრეთ, რაღაცა გაარკვიეთ. გაიგე რას გეუბნები რა? და ცოტა ერთი კითხვა მექნება რა, რომელიც რომ მოვალ პასუხი დამახვედრე და კაი ბიჭი ჯდება შპაგატში. შემდეგ გაკვეთილზე რომ მოვალ, ფეხზე დამახვედრეთ დამდგარი, გაიგე? კაი ბიჭი, აბა თქვენ. ხო. კაი ბატონო. თქვენ ვინა ხართ ბიჭო, თქვენ ვინა ხართ საერთოდ, ვინ რა გინდათ? შენ მე მთელ სამინისტროში უნდა ვალაპარაკო ესე. რა ვიცი, არ ვიცოდი. არა იცი, რა რა იცოდი. ვსწავლობთ ხო აქ იმიტომ ვართ რომ ეგეთი რაღაცა ვაფშე აზრი არა ხართ არაფრის თუ ვაფშე წაკითხული გაქვთ წიგნი? კაი ბიჭის განვითარების ეტაპები იცით ვაფშე? როგორ დაიწყო აქ უყურე? გაჩნდა ხო კაი ბიჭი? გაიზარდა, რაღაცა გამაყდა, ხო? წამოვიდა ქვევით მოიხარა ბოლოს. ჩაიცუცკა. ეს საკითხული არ გექნებათ არც ეს დარწმუნებული ვარ. თუ ადექი შენ მომიყევი, ება ცუნცულას ბიოგრაფია იცი? ადექი მომიყევი. ცნობილი საზოგადო მოღვაწე და ძველი ბიჭი ცუნცულა დაიბადა ნახალოვკაში. ნახალოვკაში. მას ეკუთვნის ისეთი ცნობილი ფრაზები და გამონათქვამები, როგორიც არის: ჩემი კუჭი მკორტნე ნიორ წყალში. ხო. ჩემი კაი ნიკოლაი. ხო. ვოზდუხობში. ვოზდუხობში კი. შენი ბიჭი ტყეში დარბის. მე კიდე ეგ არის სულ. კიდე ისა. ცუნცულას ფრაზები. ისა. კიდე? გადი გამოდი გუთანო. გადი გამოდი გუთანო. რა გადი და გამოდი გუთანო. მომიტეხე ყველს. მომიტეხე ჭადი, მოგიტეხავ ყველსა. ბიჭო, შენ ხო არ გაჟუილებ, ხო? რა მოგიტეხავ ყველსა? დავაი ახლა კუთხეში დადექი 1000-აზე. დავაი! დავაი დადექი და ნუ მეჯგიმები წელში მოიხარე ცოტა ბიჭო აქ. არ გამომდის. წელში მოიხარე აქა. დადექი კუთხეში. ეგ არის გეჯახე. ეს ვინ არის თო? ზეგ. ვინც კარგად მოიქცევა, წავალთ ექსკურსიაზე. ვა. იეს. გდანის ციხეს ვნახავთ, დავათვალიერებთ. ყველაფერი ლამაზად. მოდით მომზადებულები, გაწყებილები. თმა დავარცხლის სველი იმით წავარცხლით. წვეტიანი ფეხსაცმელები, შავი შარვალი, ხელზე ვერცხლის ბრასლეტი რაღაცა. კისერში რა? სველი ცვირსახოცი. ნაიკის პერსტენი დავითრიო? ნაიკის პერსტენი წამომიღეთ თუ გექნება ზედმეტ. რიბოკის თეთრი ისა ნასკები? ო, ეგეც წამოიღე. კაი. ყვითელი ავტობუსით მიდივართ. როგორ ჯდებით ავტობუსში, ვიცით? აბა როგორ ჯდებით? როგორ და უკანა სიდენიაზე ჩავსასტავდებით ფეხებს, შემოვალაგებთ მერე? და საკაიფოდ ვართ რა. მოიცა, საზოგადოებას არ უნდა დაუტოვო შენი სახელი? ხო, როგორ არ უნდა? ხო, მერე გამოიღე დანა და ვკაწრავთ ყველა უკანა სიდენიაზე. ხო, გასი. სახელები ჩვენი წავიდა უკანა სიდენია და გავივარჯიშოთ. ნევროზა. კუკუშა? იქ ვერ წამოღვალ ამ ცალი. რატო ვერ წამოხვალ? ქსანში უნდა ვიყო მაგ დღეს. ქსანში რა ხდება? აი კოლონიასთან ბაბუაჩემის ვარსკვლავი იხსნება რა. აა. მანდ უნდა არ გამოდის. ამეთ კაია რა, ვიღაცები არ მოდიან რა. თაქთაქას ი? ეგეთ ექსკურსიებზე რა. მაინც რისი თქმა გინდა შენ? რა და შენ არ უნდა წამოხვიდეს, მაგრამ. რატო არ უნდა წამოვიდე? გახსოვს ბიჭო შენი გუშინდელი საქციელი? რა საქციელი? გუშინ წითელი პამიდორი ჭამა, ხო? რა ბიჭო? ო, წითელი პამიდორი ჭამე მაგა? იმენა არა ძმაო, ახსნა აქვს მაგას თო. რა ახსნა? იმენა არ მიჭამია. ჯერ დავსერე, მივჭერი, მოვჭერი იმენა, გავანადგურე და მერე ვჭამე თო. აა, დაჭერი და ისე ჭამე წითელი პამიდორი. აბა რა. მოიცა, ბუფეტში სხვა არაფერი არ იყო? არაფერი არ იყო. რატო? კაი ბიჭებისთვის შავი ბულკები არ იყიდება? არ მევასება ეს დამწვარი თო. არ გევასება ძმაო და ჭამე წვნიანები და იყავი აქ რატომ მოდიხარ თო? სად პიანინოზე დავუკავ. მობრძანდით. გამარჯობა, გამარჯობა. გამარჯობა პატივცემულო სასწავლო ნაწილო. მიდი რა დადექი. ეს ვინ არის კაცო? ეს ვინ? რა გინდა შვილო, რა გინდა? რა გამარჯობა პატივცემულო სასწავლო ან ზდაროვა მას, ან საღოლ, ან პრივეტ ბრატ. რა არის ამისთვის დადის და ამისთვის სწავლობს ბავშვი? რა ვიცი ქალბატონო. დებილი ხარ, დებილად დარჩები კაცო, დაჯექი ეგ, დაჯექი მიდი, რისთვის დადის ეს საერთოდ? რატო აყრევინებთ? რა უნდა გითხრათ ეხლა, რა არის მართლა ამდენი ისე სასწავლო სამასწავლებლოში ვზივარ 2 საათია, ხო? ელემენტარულად ხო სიჩუმე გამოდის ამ კლასიდან. ან რაღაცა საქმის გარჩევა, ან ჩხუბი, ან გინების ხმა გამოვიდეს, რა არის რა, რისთვის დადიხარ საერთოდ? რა არის ეს სასწავლა, ამაში ხდიან ფულს? არა, მე გეტყვი. ამას ასწავლით? არა, ნუ ეხლა. ხო, კაი, ეგ იყო სხვა, ეხლა რისთვის შემოვედი? ეხლა სამშაბათს 79 სკოლასთან გვაქვს რაზბორკა. მოდიხართ შავად ჩაცმულები, კისერზე შავი ბენდენა, უკან არ ვიხევთ, ყველანაირად ვარჩევთ საქმეს. შენ გეცმება პირველ, რა არის? მე ვერ წამოვალ პატივცემულო. როგორ? ვერ წამოვალ. მომესმა, ესე იგი ვერ წამოხვალ, ხო? ვერა, ვერ წამოვალ, მე კიდე ეხლა ორივე გავიდეთ და მარტო შემოვიდე. წამოხვალ შავად გექნება ჩაცმული, ტანსაცმელი მოიმალები, ხო ესე იგი შენ რა გეცმება, რაც ყველანაირად არ ვიხევთ უკან. ჩაცუცკულებ, წამოხვალ მეთქი გეუბნები. არა, არანაირ ვარ ვიხევ, ჩაცუცკულებ, წამოხვალ მეთქი გეუბნები ხა შენ რაც გეცმება ეხლა ეგ ბენდენა უფრო გაამუქე, გაამკაცრე და ხო იცი მოხდა. წამოხვალ მეთქი ხა ბევრს მელაპარაკე. რა არის ბიჭო? აი, აი, აი. რა არის ბიჭო წამოხვალ? აი, აი. კაი ბიჭები არ ეხევე ბიჭო! გადაგამდრა ბიჭო! წამოდი ხლა ვაფშე უნდა აი, აი, გაანებე, რა სასწავლის ეს ვინ არის ეს ქალაქჩუკა? აი, გაანებე. აი, არ მინდა, წამოდი ჩაცმულები მოყვა ყველა რა. ვინ არის? ზარია მას, ზარია. ზარია. ზარია ხო და პატრული და დაითესეთ ძოზე, დავაი. დაითესეთ, დავაი პატრული ძოზე, ზარია, დაითე, დაითე. შევცვალოთ ეს ზარი, რა ვიცი, ამდენ ავტომატის მოძე პატრული მოდის თუ რა.